Ну, ესე დღეს 10 ნოემბერია. Tu arce ucce di mezzere lezione, posso scegliere la lezione, meditazione. Dres segue, meu piccolo proma segue, smisciò la meditazione, meu. Piro il meditazione, conda, rukista territoris, dachlo, pismismita, segue, meditire, dit, hneps. Meditirebdit sicumes, es exclusivuri meditatsia, sparcholz ari pikrot, ro es kvat gameoreba ari ragats meditatsis. 88 წელს გავაკეთე სიჩუმის meditatsia და ხმების meditatsia, ესე იგი ერევანში და სპიტაკში მიწისძვრა მოხდა იქ, მოგეხსენებოთ, ხო, ცხრაბალიანი, საშინელი მიწისძვრა სპიტაკში, აბსოლუტურად დაინგრა ქალაქი. Da ჩვენ ორი ფსიქოლოგი ვიყავით, ესე იგი, საქართველოდან ჩასული სომეხი კოლეგების თხოვნით, ვისაც ჰქონდა უკვე გამოცდილება თქვა თერაპიის, ხო, როგორც ჯგუფური, ისე ინდივიდუალური. Da ესე იგი, მუშაობდით საავადმყოფოებში, სადაც ეს ტრავმირებული ხალხი იყო, ბავშვთა ცენტრში. Მუშაობდით სასტუმროებში, რომელიც სავსე იყო, აი, ესე იგი, სპიტაკიდან და ლენინაკანიდან, ფაქტიურად ჩამოყვანილი ხალხით. Და იყო ჩვენი გამოსვლა ტელევიზიით, ესე იგი, სომხეთის ტელევიზიით, სადაც ინტერაქტიული კავშირი ჰქონდა ჩვენ ფსიქოლოგებს მოსახლეობასთან, გვეკითხებოდნენ რა ვქნათ, აი შიშები არსებობს, არა განსაკუთრებით ბავშვებს ეშინიათ, თქვათ, და როგორ შეიძლება ამას მოუვაროთ, და რამდენიმე ასეთ ჩართვა ჰქონდა და მე შევთავაზე, ესე იგი, პირდაპირ მედიტაცია, არა რაღაც რჩევების გაცემას, ესე იგი, შევთავაზე მედიტაცია და ამ მედიტაციის მერე გამეორება. ეს იყო სწორედ სიჩუმის მედიტაცია. ესე იგი, მაშინ ამას აზრი, რა აზრი ჰქონდა, იცით, ამ ესე იგი სიჩუმის მედიტაციას, ვთქვათ, სეისმფობიების დროს, ხო, როცა ადამიანს ეშინია მიწისძვრის. აზრი ის არის, რომ ბუნებრივად ჩვენი, ასე ვთქვათ, ეს ფობიკური მექანიზმი ამ დროს, არა, გამახვილებულია ყურადღება სწორედ ხმებზე. Და ეს ყურადღება არის არა ჩვენი ყურადღება, არამედ ნევროტული ყურადღება. ესე იგი, ყურადღება შეიძლება იყოს გაუცნობიერებელი ფაქტორით გამოწვეული, ვთქვათ, ამ შემთხვევაში ფობიით, ხო? Da შეიძლება იყოს ჩვენი საკუთარი ნებით და გადაწყვეტილებით, არა, გამოწვეული ყურადღება. Ხო, რას ვაქცევთ ჩვენ ყურადღებას? Და რას აქცევს ყურადღებას ჩვენი ფობია? Ხო? ფობიკური მექანიზმი. Მას აქვს თავისი განაწილება ყურადღებაში. Ხო, და ჩვენ გვაქვს რაღაც ჩვენი კრიტერიუმები ყურადღების გადანაწილების. გახსოვთ, ხო, ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ. Აი, თეატრს რო უყურე, ხო, აი პროჟექტორი რო ანათებს მაგალითად ორ ფიგურას, ხო, სცენაზე. Იქ ბევრი ადამიანია, ბევრი პერსონაჟია, მაგრამ განათებულია ორი ფიგურა, ხო? რეჟისორი ცდილობს ჩვენი ყურადღება გადაიტანოს სწორედ აი ამ, ესე იგი, მონაკვეთზე სცენის, სადაც ეს ორი ფიგურა არის და რაღაც მნიშვნელოვან ტექსტს ეუბნებიან, ლაპარაკობენ, ხო? გასაგებია. ესე იგი, ეს ჩვენი ყურადღება არ არის ამ შემთხვევაში, დავხვდით. ესე იგი, ლაპარაკი იმაზეა, რომ რეჟისორმა მოახერხა ჩვენი ყურადღების გადანაწილება, ხო? და ჩვენ ვაქცევთ ყურადღებას იმას, რასაც გვთავაზობს რეჟისორი. Ამ დროს შეიძლება მეაქცევა ყურადღება თვითონ სხვა პერსონაჟს, არა ვთქვათ იმ განათებულ და გამოყოფილ პერსონაჟს მხოლოდ, არამედ გადაანაწილო ყურადღება და აღმოაჩინო, ესე იგი, უკანა ფონზე, ხო, ესე იგი, არა წინა ფონზე, როგორც ფიგურა, არამედ ფონურ, ესე იგი,
ragazza sei domileva o con un personaggi romel scira segresoria a mas scira titualissimo insomma e sei ragazza nishnovan sei canasahirebs nishnovan che barverbalure che barverbalure tac ragaz nishnovan context o sei ertia ro chven vamakhvelebt uradrebas ese igi Imaze rats mtavaria foni da meore figura uprostove. Kho figura is ari rats mocemulia pirvel rikhshi. Kho tsamoceulia tsin. Da fonuri ese igi fonuri mocemuloba ari rasats chven tviton unda mivakchvet uradreba. Kasagebia? Ja. Ese igi fobia rasaketebs Fobia stivobs rom tsarmogvidginos da gamakhvidos chveni quradreba imaze rats ituleba sashishroebat rasat tvitones mekhanizmi fobikuri kho instinkturi tavdatsvis mekhanizmi tvlis mishnelovan eseigi mishnelovan relevantur ara ai tavdatsvis talsazrisit ragazza sei che ai caremoshi ragazzo nishnelovan ragazzeze ara da chven urat chveni quradreba unebliet uquret am shemtkhovashi sheismo fobiis dros sei gadamianebis quradreba unebliet ekcheva ras khmebs ara khmovan fons ratom იმიტომ რომ როდესაც მოხდა მიწისძვრა წინასწარ არა იყო ხმები აი მიწის ქვევიდან ამოდიოდა ესე იგი გარკვეული გუგუნი არა იყო ესე იგი ბევრნაირი მერე რო დაიწყო თვითონ მიწისძვრა დაიწყო სწორედ ხმებით არა ზანზარი ანუ კინესტეტიკური შეგრძნება მიწა ზანზარებს მაგრამ ზანზარამდე აი მანამ მიწა დაიწყებდა მოძრაობას იყო ხმები ამას ყველა ამბობდა და ეს ხმები უკვე იყო ძალიან ესე იგი შემაშფოთებელი, შემაწუხებელი, მანამ თვითონ მიწისძვრა დაიწყო. ამიტომ ფობიაში დაფიქსირებულია რა, მოსმენა დიდი ყურადღებით ესე იგი ხმოვანი გარემოს. ანუ უყურეთ ჩვენ მედიტაცია რითი დაიწყეთ წინა შეხვედრაზე ხმების მოსმენა მერე გადავედით რაზე ჩუმი ადგილების მოსმენას. შუა საქმეშა როცა ჩუმი ადგილებია, იგულისხმება რომ აღმოვაჩინოთ ისეთი ადგილი, სადაც თითქოს ხმა არ არის, მაგრამ უნდა დავწმუნდეთ არის თუ არა. ხო? ამიტომ ყურადღება უნდა ხაშე ჩვენ აუდიოლური ყურადღება უნდა გადავიტანოთ ისეთ ადგილზე, სადაც თითქოს ხმა არ არის, მაგრამ შესაძლებელია იყოს რა ჩუმი უმნიშვნელო ხმა. ესე იგი, უყურეთ ფობი ეგრე მოქმედებს. არის რაღაცა ხმოვანი ფონი, რომელიც ფობიისთვის საინტერესო არ არის, მანქანების ხმა, რაღაცა ადამიანების ლაპარაკის ხმა, გესმით, ხო? მაგრამ ფობიისთვის საინტერესოა აი იმ ადგილა, სადაც თითქოს ხმები არ არის, ხომ არ არის გუგუნი. ჯერ ჩუმი. არა, მერე აიწევს და მოხდება მიწისძვრა. ესე იგი, როგორ ფობია როგორ მუშაობს, ეძებს საშიშროებს. ამას ხვია ზესიფხის. ხო? ეს დიახ. აი ამ ფობიას თუ შეიძლება ადაპტაცია თუ იქნება ფობიის. ანუ ეს ფობია ხო აღარ იქნება, მაგალითად, ეხა ადამიანი თქვა მაგალითად ადამიანი, რომელსაც ხმები არ გაუგონია საერთოდ მანქანების, მისთვის ჩვენი ჩვეული ეს ხმები ფობია ხო იქნება და მე მგონი უფრო ადაპტაციის მომენტი არის აქ. მანქანების ხმები? ხო, აი მაგალითად საერთოდ არ გაუგონია მაგალითად მანქანების ხმა, ნუ ზოგადად. ხო? ანუ ჩვენთვის ეს ხო ჩვეულებრივია და ჩვენთვისაც შეიძლებოდა ეს ფობია რო ყოფილიყო, მაგრამ ჩვენ შევეგუეთ ამ ადაპტაცია მოახდინე და არა არ სხვა, კი, ადაპტაციის მომენტი არსებობს, მაგრამ ამ შემთხვევაში ადაპტაციის მექანიზმზე არ არის ლაპარაკი, არამედ იმაზე, რომ ჩვენი ყურადღება ფობიკური მექანიზმი ცდილობს ყურადღება სწორედ ადაპტაციის ეფექტი გამოიყენოს, არა იმისთვის, რომ მიაჩუმოს
რაღაცა ესეთი, ნუ არარელევანტური ხმები, რომელიც არ არის ღირებული მის სიტუაციაზე, ფობიის, არა, და გადაიტანოს ყურადღება, ესე იგი აი იმ ადგილებზე, სადაც თითქოს ჯერჯერობით ხმა არ არის. ანუ ფობია ეძებს რა უმნიშვნელო გამოხატულებას, იქნება აუდიალური თუ ვიზუალური თუ კინესთეტიკური. Ara, ჯერ უმნიშვნელო შეუმჩნეველ, არა? ესე იგი შეუმჩნეველ რაღაცა ნიშნებს, სიგნალებს. О, რომელმაც შეიძლება რაღაცა მნიშვნელოვანი გვითხრას რა, აი საშიშროების შესახებ, რომელიც გვიახლოვდება. ხო? ეხლა ეს მედიტაცია რატო გავაკეთე? იმიტომ რომ უყურეთ ეს მედიტაცია ეხამება, ახლა მნიშვნელოვან რაღაცას ვამბობ, ხო? ესე იგი, ეს მნიშვნელობა, ეს მედიტაცია კარგად თავსდება, არა? ფობიკური მექანიზმის, ასე ვთქვათ, მუშაობის პრინციპებთან. ანუ ფობიკური მექანიზმი თავისთავად ცდილობს უსმინოს ხმებს და სიჩუმეს. ხო, ეგრე არის. მაგრამ ფობიკური მექანიზმი ამას აკეთებს უნებლიე თვითონ. არა, გვაკეთებინებს. და როდესაც ეს მედიტაცია იქ ჩართულია სწორედ თვითონ პიროვნება, არა? მე თვითონ ვაკეთებ ამ მედიტაციას. მე ვუსმენ ხმებს. ფობიკური მექანიზმი ამაში ხელს არ მიშლის, იმიტომ რომ ეს მის ინტერესში შედის. მე ვუსმენ სიჩუმეს. ფობიკური მექანიზმი არ მიშლის ხელს არც ამაში, პირიქით, ესე იგი, ეთანხმება სრულიად მის, ასე ვთქვათ, იმას არა, აგრეთვე განზრახვას. და აი ეს, ესე იგი, შეთანხმება, არა? თანხმობა ფობიკურ მექანიზმსა და პიროვნულ აქტივობას შორის კარგია იმ აზრით, რომ მედიტაციაში ხელს არ გვიშლის, არამედ პირიქით გვიწყობს. აი ეს, ასე ვთქვათ, ფობიკური მიზანი, ხო? დაცვითი მექანიზმი, თავდაცვის, ასე ვთქვათ, ამოცანით განპირობებული აქტივობა. ხო, ეს ორი აქტივობა, ჩემი პირადი და თავდაცვითი, არა, კარგად ეხამება ერთმანეთს და სხვა თითქოს თანამშრომლობა გვაქვს, არა, აი გაუცნობიერ რაღაც ინსტინქტურ მხარესა და მე თვითონ, ხო, ჩემ მედიტაცია შორის. ეს ორი მედიტაცია არის სრულიად თავისებური. ეხლა, მაგრამ უყურეთ, ფობიკური მედიტაცია იწვევს შფოთვას და ის მედიტაცია, რომელსაც მე ვთავაზობ, იწვევს, ესე იგი, სიმშვიდის კონცეფციას. ანუ მედიტაციაში, ანუ მე მგონია რომ მედიტაცია მარტო სიმშვიდისკენ იხრებოდა და ანუ მედიტაცია არის ისეთი მედიტაცია, ანუ მედიტაცია მარტო სიმშვიდისკენ. არა, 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 არა. ესე იგი, მოდი ჩავთვალოთ ასე, რომ ჩვენი ქვეცნობიერი, არა, რეჟისორის მედიტაციები არის ფობიები. უყურეთ, აი ჰიჩკოკის ფილმები, მედიტაცია, ხო? მაგრამ ცდილობენ შეგვაშინა. ასე არ არის. საიდან მოდის ჰიჩკოკის ფილმები? იქიდან, რომ ჩვენ გვაქვს წარმოდგენები, წარმოსახვის მექანიზმი ფობიკური, რომელიც სწორედ რომ წარმოგვისახავს, არა, შეიძლება სიზმარში მოხდეს, ძილის სიზმრის სახით, ხო? შეიძლება ეს იყოს ფანტაზიაში, ფობიკურ ფანტაზიებში, მაგრამ ეს მექანიზმი სწორედ, ესე იგი, ხაზგასმით აკეთებს იმას, რომ წარმოვისახოთ საშიშროებს. მოგესმენთ? ამიტომ უყურეთ, ესე იგი, როდესაც შენ არა საშიშროებას ეძებ, არამედ სიმშვიდეს, მაგრამ მედიტაციაში ხელს არ გიშლის ქვეცნობიერი მექანიზმი, იმიტომ რომ მისთვისაც რელევანტურია როგორც ხმების მოსმენა, ისე სიჩუმეს. ხო? მაშინ ჩვენ ამ თანხმობით, არა, ფაქტიურად და ჩვენი ინტენსიური ყურადღებით, იმიტომ მედიტაციის დროს საკმაოდ ინტენსიური ყურადღება, ხო? ყოველ შემთხვევაში, თუ ეს მედიტაცია უკვე ჩვეულია და მე ამას ბევრჯერ ვაკეთებდი ხოლმე სეისმოფობიით შეპყრობილ ადამიანებთან, ხო, ესე იგი, ფაქტიურად ჩვენ ვსწავლობდით მედიტირებას, ხო? ამიტომ, ესე იგი, მედიტაციური ეკრანი, არა, როგორც კინო ეკრანი, ხო, რომელზეც ჩანს რაღაც ფილმი, ხო, მედიტაციური ეკრანი ფობიის მიერ
დატვირთული შინ არსებულს და ჩემი მედიტაცია ესე იგი მედიტაციის ეკრანი უკვე არა ფობიკური არამედ პიროვნული იგივე ეკრანზე პროექცირდება ესე იგი ერთი და იგივე შინ არსი ხმები და სიჩუმე ნუ ახლა აქ ლაპარაკი აუდიალურ ეკრანზე ხო ეკრანი როგორც ხმოვანი ეკრანი გესმით ხო ამიტომ უყურეთ როდესაც ჩემი ყურადღება ინტენსიურია და მედიტაციის დროს ყურადღება ინტენსიურია და ეს არა მარტო ქვეცნობიერი არამედ უკვე ჩემიც არის ანუ ჩემი ყურადღებით მე კი არ ვუშლი ხელს ქვეცნობიერს არამედ ვეხმარები და შედეგი რა არის შედეგი ისაა რომ ეს ყურადღება ჩვენ გვაძლევს რა სიჩუმის განცდას სადაც არ არის ასე ვთქვათ აი ის ხმები რომელსაც პროექცირებს ქვეცნობიერი რატო? იმიტომ რომ აქტიური ყურადღება არ ადასტურებს ამ ხმებს. გესმით, ხო? თან ეს ყურადღება ინტენსიური და თან შეთანხმებული და თანხმობაში მყოფი ქვეცნობიერ ფობიკურ მექანიზმს. გესმით, ხო? ეს არის 1988 წელი. ხო? ყოველ დღე მე მუშაობდი სწორედ სიჩუმის მედიტაციის, ესე იგი, გამოყენებით. და მე არ შემხვედრია ლიტერატურაში არსად სპეციალურ ლიტერატურაში სადაც მედიტაციები იყო აღწერილი რა არც ფსიქოსინთეზში არც თქვა ჰიპნოტურ პრაქტიკებში არა აი ასეთი ტიპის მედიტაცია ანუ მე რას ვაქო ეს ორიგინალური სულეთ მედიტაცია და 88 წლის შემდეგ სიჩუმის მედიტაციას და ხმების მედიტაციას უკვე არა მარტო სეისმოფობიის ასე თქვა მიმართულებით არა არამედ საერთოდ თერაპიული მიზნებისთვის სხვადასხვანაირად, არა ძალიან სხვადასხვა ტიპის მედიტაციები ასეთი, ხო? რომელიც იშლება, არა, იმის მიხედვით, რა ჭირდება კლიენტს. ხო, რა მოწანას ისახავს თერაპევტი და კლიენტი, აი ესე იგი მის ქვეცნობიერთან სამუშაოდ, ხო? მაგრამ მედიტაცია ყოველთვის არის საერთო ეკრანი. აი ლოლა რაც ესე იგი თქვა ხო ჩემ მნიშვნელოვანი რაღაცა თქვი მედიტაცია არის საერთო ეკრანი ჩემსა და გაუცნობიერებელ შინაგან რეჟისორს შორის ეს არის რა აქედან გამომდინარე რა არის კომუნიკაციის საშუალება საკუთარ თავთან საკუთარ სიღრმესთან ხო ზუსტად ეს გავაკეთეთ მე მეტაფორის თორეში გამოყენებით ამ შემთხვევაში ოკეანე გამოვიყენებთ ხო როგორც ის ფონი რომელზედაც ხმები იჩენს თავს თვითონ ოკეანეს იჩუმე ხო და ჩაკვინთო ოკეანე რაც უფრო ღრმად ყვინთო მით ნაკლებია შეშფოთება იმიტომ რომ შეშფოთება სად არის ზედაპირს ყოველშევე დიდი ტალღები იყოს არა შტორმი იყოს მაგრამ ოკეანის სიღრმეში არის ყოველთვის ასე ვთქვა შტილი, არა სიმშვიდე, სიწყნარე და მედიტაციის და დაკვირვების და თავის თავში ჩაღმავების და სამყაროს აი ასეთი პოზიციიდან, სიღრმისეული პოზიციიდან, ანუ ტერიტორიიდან არა განჭრეტის შესაძლებლობა. ჩვენ შეიძლება რაღაცა დავინახოთ, ხო, თუ ფლობთ რა ოპერ ხო, გასულ ხო დაჟანჯები ლაპარაკე ჰაიდეგერის, ხო, ესე იგი ჩვენ შეიძლება რეალურად განჭრიდოთ მოვლენა ზედაპირზე რა ხდება. ხდება თუ არა საერთოდ რამე. თუ ეს მხოლოდ ასე ვთქვათ ქაოსი. არა, თუ ზედაპირზე ხდება რაღაცა მნიშვნელოვანი, არა, ის ყოველთვის არის დაკავშირებული სიღრმე, სიღრმისეულ პროცესთან, ანუ ტერიტორიასთან. და თუ ზედაპირზე არა არის მხოლოდ რაღაც ქაოტური მოვლენები, არა რომელსაც მნიშვნელობა აქვს მხოლოდ რუკაზე, მაგრამ არა აქვს ტერიტორიაზე, მისმენთ გესმით? თუ გაუგებარია გამაჩერეთ, იმიტომ რომ სულ არ არის მარტივი თემა. ჯერ ასე ქვია. ხო, არ არის მარტივი თემა, რთული თემა. ურთულესი თემა არის, ესე იგი ფუნდამენტალურ ონტოლოგიის საკითხზე საუბრობ, ხო? რა არის ფუნდამენტალური? ანუ ნამდვილი ონტოლოგია, ნამდვილი არსებობა ადამიანში. ხო?
ამიტომ უყურეთ აი ფუნდამენტალური ონტოლოგიის საკითხი არის ჩაღრმავება და მოძებნა ტერიტორიის. ხო და ტერიტორიაზე რაც ხდება არის ნამდვილი და რუკა რომელიც ასახავს ტერიტორიას რა არის მხოლოდ ნიშანთა სისტემა. ხო მაგრამ რუკაზე ნორმალურ რუკაზე თუ მას ტერიტორიასთან კავშირი შენარჩუნებულია ფუნქციონალური. Ხო, ყოველთვის აისახება რა, ნიშნებთან ერთად სიმბოლოები. სიმბოლოები არის ფესვები, რომელიც რუკას აკავშირებს ტერიტორიას. ხო? То ფესვების ცნება რა მნიშვნელოვანი ცნებაა. ხო? ჩვენი ფესვები გადგმულია ტერიტორიაზე. თუ ეს ფესვები მოჭრილი, ასეთ შემთხვევაში რუკა ვეღარ უკავშირდება ტერიტორიას და ჩვენ ვიღებთ რა სიცარიელს. ხო, რუკაზე შეიძლება რევოლუციები ხდებოდეს, ომები ხდებოდეს, არა ძალიან დიდი აქტივობები ხდებოდეს, მაგრამ ამას არავითარი ასახვა ტერიტორიაზე არ აქვს. ეს არ არის ტერიტორიის ასე ვთქვათ, გამოხატულება რუკაზე, არამედ არის მხოლოდ ილუზია. დიახ, ძალიან ხშირად ძალიან აქტიური მოვლენები, არა, ესე იგი შფოთვა, ღელვა, რევოლუციები, არა ომები, არაფრის მომდანი არ არის, იმიტომ რომ სიცარიელეს უფერს. ტერიტორიაზე ხდება მხოლოდ ტკივილი ამ დროს. ნამდვილი ასეთ შემთხვევებში არის რა ადამიანური ტკივილი, ტრაგედია, არა და დანარჩენი არის ფარსი და არის ცინიზმი და არის ასე ვთქვათ სადიზმი. და რეალური ნამდვილი ღირებულება არ ხდება ასეთ სამყაროში. რუკა შეიძლება იყოს ძალიან სასტიკი. რუკაზე შეიძლება იმართებოდეს ომები, არა, ესე იგი ინგრევოდეს სამყარო. არა, მაგრამ ტერიტორიაზე ხდება ის მხოლოდ, რაც არის ნამდვილი ფუნდამენტალური ადამიანისთვის მოვლენა, არა სულიერი პროცესი. ესმით, ხო? То есть бавшус მაგალითი რომ მოგიყვარეთ ხო ბავშვს რა 6 წლის ბიჭუნას რომელიც უნაწილებს ესე იგი პატარა ლექს თავის ესე იგი იმას ფშიერი ბიჭუნა რომელიც ასე ვთქვა ხო რომელიც არ იხსნება რუკის პრინციპი იმიტომ რუკისთვის ეს სულეთ გაუგებარი მოვლენა რას ნიშნავს ხო მაგრამ ტერიტორიაზე ხდება მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ მოძრაობა. არა, ამოძრავდა ტერიტორია. და რუკაზე ეს გამოიხატა დაზაინის სახით, როგორც აი პატარა ბიჭუნას ქცევა, რომელიც აღმოჩნდა, ესე იგი, აი ყოფიერების სივრცეში და მოიმოქმედა ყოფიერების ლოგიკით და ყოფიერების ასე ვთქვათ ოპერებისთვის შესაბამისი არა ქმედება ჩაიდინა რომელიც ვერ აღწერა რუკა. იმიტომ რუკაზე არ დარჩა კვალი ამ დაზაინის. დაზაინმა რუკაზე კვალი არ დატოვა. რა არის დაზაინი? ნამდვილი ფუნდამენტალური ონტოლოგიური ონტოლოგიაში არსებული არა რეალური ძვრის რაღაც მოქმედების მოძრაობის შემოჭრა რუკაზე. ხო? აი ეს არ მოხდა. როდესაც ქალაქში, ქვეყანაში ეს არ ხდება. როდესაც სულიერი ნამდვილი, რეალური ღრმა, არა, ღირებულება თავს არიჩენს ჩვენ ცხოვრებაში. როდესაც პირიქით ჩვენ ვიზჯებთ, იმიტომ რომ მაგალითად ლაპარაკობთ ფუნდამენტალური ონტოლოგიაზე და ვცდილობთ სულიერი ფსიქოლოგია, ასე ვთქვათ, აი სულიერ ფსიქოლოგიაზე ვისაუბრობ და სულიერ ფსიქოლოგია გავაკეთოთ აქტუალურ თემად, წარმოვისახო. მაშინ ჩვენ ვიღებთ მხოლოდ დარტყმას რუკისგან. ხო, ჰაიდეგერი ამბობს, რომ არსებობა ებრძვის ყოფიერებას. ამიტომ კლავენ სოკრატს, იესოს, ილიას და ყველას, არა? და ბუდისტურ ტექსტებში, საშუალო საუკუნეების, იმაზე ელაპარაკ, როდესაც იღებს თხარმა, ესე იგი, თხარმას როცა იღებს, არა, ვთქვათ, რომელიმე პატრიარქი ბუდისტური ახალი, პირველი, რასაც ისაკეთებს, უნდა, ესე იგი, დაიცვას საკუთარი თავი და განერიდოს სამყაროს.
Rato, imito lo samparo ugzaunis mkulel. Esari sasro saukunevis teksti, chan buddhistoric lobili. Esai ki, razia la parte. Imaze rom, sei ki, ruka, sunda, tavis tavado bismopo. Rotfitoni vos, hirebuli territorius garis. Amitom, esai gaseti rukevis ashish. Magram, aseti ruka vera persvervneps territoria, spirikit, nepsakutaftav, simtoris arasakhaps reavulas. Da aseti iluzoruli ruka, ego sabjata kavshiri. Romelits asetvat, jerki de ibrzuis, da kutsik nepsakartveroshkan sakutavut. Mara kolchem tsoeshi. Da angria sabjata kavshiri, iman romis aritvalis zinebda territoria, da ego tsarieli, ასე ვთქვათ, აქტიობა. აქტიობა, რომელსაც არ აქვს არაფერი ნამდვილი, რომელიც არის ცრუ. Და თან ესეთი ცრუ აქტიობა და ილუზორული სამყარო, რუკის სამყარო, დიქტატი ხდებოდა ადამიანებს. ხო, ჩვენ უნდა მიგვეღო ეს, ესე იგი ცარიე, სიცარიელი. Da e sicariele unda shemosasuliqo chven snobirebashi da chven okhashi da aman da angria sorts sabshta kavshiri imtoro is antiadamianobis ikse iqo romels territorias uarqobs ano uarqobs adamians kesmit kho chven arunda uarqo chven territoria imtoro ada chveni arshebobis sazrisi ari sinamdvileshi qopi ano qopieri ნამდვილი არსებობა, ერთი არსებობა გვაქვს, ხო, საფაოს, აქვეყანაზე და ამიტომ ჩვენი არსებობა უნდა იყოს ნამდვილი და არა ილუზორული. ჩვენი, ასე ვთქვათ, დრო, ამაზეც ვისაუბრებთ, ხო, ეს დრო უნდა იყოს სავსე, საკუთარი, ასე ვთქვათ, სულიერი, რეალური სიღრმეთი და სხვა ადამიანებთან ასეთი ურთიერთობა. და რუკა ამაში გვიშლის ხელს. ტელევიზორს რო ჩართავ, არის სიცარიე, არაფერი არ ხდება. Ძალიან ბევრი წივილი, კივილი, არა ბევრი ემოცია, ეს რუკის ემოციები. ეს ყველაფერი არის ნიშანთა სისტემა და ემოცია შეიძლება იყოს ზედაპირული და შეიძლება იყოს სიღრმისეული და კონდეს ფესვები ფუნდამენტალურ რეალობაში ადამიანს. სულიერ სხვადასხვა ემოციები. ხო? ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ მე, როცა აი ჰამლეტს გავარჩევთ შექსპირის. ხო? Ro namdvili emociuri samparo, seigi mkuleu, ara mefis mkuleu, seigi mefis mkuleu tavizma mokla, ho da tviton kamepta. Ho da, ho amazet chven moklet visa ugret, ho ro seigi ik namdvili emocia mistis iqo utsko, ara territoria ze ესე იგი, ეს ტრაგედია მოხდა ტერიტორიაზე, ხო, იმიტომ რომ ტერიტორიამ უარყო და ვერ მიიღო ეს, რაც ასე ვთქვათ. მაგრამ კორდელი, ესე იგი, კლავდიუსი ამას ვერ გრძნობდა, კვლევი. ის იყო ბედნიერი. იმიტომ რომ მან ყველაფერი გააკეთა, ხო, გახდა მეფე, მოიყვანა ცოლად თავის ძმის, ესე იგი, მეუღლე, არა დედოფალი, რომელიც მოსონდა და არის უბედნიერის კაცი, გახდა ესე იგი მდიდარი მეფე, არა მთელი იმის, მაგრამ ეს მისი ბედნიერება რამდენად იყო ტერიტორიის მოცემული. არა, ეს მხოლოდ რუკა და ჰამლეტი მას ესე იგი აჩვენებს, არა, ამ დადგმით, ესე იგი ჰამლეტი ხო და თეატრალურ დადგმას აკეთებს, არა, რომელსაც უყურებს კლავდიუსი. ანუ შემოქმედებითი აქტი, ხო, სულიერი აქტი, ოფიერება შემოყავს თემაში, არა, სამეფოში. და მაშინ კლავდიუსი ხედავს და გრძნობს რა, აი იმას, რასიც ვერ ხედავდა და ვერ გრძნობდა ესე იგი ცხოვრებაში. არა, გაიხსნა დაზაიმ გაიხსნა რეალობა იმისა, რაც მან ჩაიდინა. არა, ამიტომ დაემართა კატარსისი, მაგრამ ეს კატარსისი არა
გაბედნიერების ნიშნი არის და აქტოვანების, არამედ ტრაგიზმის ნიშნით არის. შეიძლება იყოს ტრაგიკული კატარსისი, რა კატარსისი, რომელიც გაჩვენებს, რომ შენ არარაობა ხარ, არაფერი არ ხარ და შენ ამას აცნობიერებ და გრძნობ. ამიტომ გენგრევა ქვეყანა, გენგრევა ცხოვრება, არა და ხდები უბედური. ამიტომ ბედნიერი მეფე, ასე ვთქვათ, კატარსისის შედეგად გაუბედურდა. Da, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად შეიცვალა, გარდაისახა, კატარსისმა გარდაისახა. Ამიტომ უყურებ მთელი მისი ემოციური სამყარო მეფის, მისი წუხილებიც, პრობლემებიც, ბედნიერებაც. Აი ამ კატარსისამდე იყო რა? ზედაპირული რუკის ემოციები, რუკის ცხოვრება. Sada zara peri arxdeboda. Imiton ro moxta is ro man mokla da es mqleloba ara isakha mitskhovrebashi rogorts aso vtkvat sinamdvile. Ara tragikuli she amazrzeni sinamdvile. Es vergaatsnobierobes. Kho es khot kartvelebs kvchirt, chven kho vergaatsnobierobs ras vaketebt. Da vaketeb sashinelobs. Da vizjebit sastikat amis. Katarsisi argvemat. Rato, imiton ro Hamleti mkodavia. Kho? Da araertsi. Rogorc ki daibadeba Hamleti, roma cheileba, ase vtkvat, ragatsa tkvas, ragats gaagvizos adamiani, ara? Moaghtinos katarsisi. Qvelaze tsivi, ase vtkvat, da sadisti, sadisturi gonebis, ese igi გონებისთვისაც კი, ხო? იმიტომ რომ კლავდიუსზე მეტი მონსტრი ძნელ წარმოსადგენია, ხო? მაგრამ რახან ის ადამიანი იყო, მას აქვს ფუნდამენტალური ანთროპოლოგია, ხარა? ამიტომ სიღრმე, რომელშიც ასე ვთქვათ, მოახდინა ძვრა ჰამლეტი. როგორც ქრისტემ მოახდინა ძვრა, არა, აი მე ასე ვთქვათ, ადამიანის სიღრმეში. Da am amis gamo raknes, ese igi jvartsatsos. Amiton iqo namdvili ari sashishi. Iqo namdvili ari sasiktivot sashishi. Rats upro namdvili khar, mit upro sashishi.